თუ შენ მიმოწერა გაქვს ქალთან, მან ბანალურად შეიძლება დაიწყოს ვაჭრობა. ღირს თუ არა შენთვის ნომრის მოწერა, ღირს თუ არა შენთან შეხვედრა, მინდა თუ არა საერთოდ ურთიერთობა და ნუ ასე შემდეგ. თუ შენ მის მაგეჭვებს გაგებით მოიკიდები, ჩამოწერილი ხარ. შენ ვეღარ იპოვი მხარ პოზიციას მაგ კომუნიკაციაში. ამ ვითარებაში შენ გაქვს სულ რაღაც ორი ვარიანტი. ერთი არის უბრალოდ ფეხებზე დაკიდება და თავის ტკივილის არიდება, რადგან მაგ პირობებზე სულ რომ შედგეს თქვენი ურთიერთობა, მაგის სახელმძღვანელო მაქვს, თუ როგორ განვითარდება და როგორც დასრულდება ეგ ყველაფერი და ეგ ერთ-ერთში ჯდება. მეორე ვარიანტი კი არის აცი უკვე ექსპერიმენტის, ქალის ბუნების შემეცნების მიზნით მაგ კომუნიკაციის გაგრძელება. ოღონდ შემდეგ პირობებზე შენ ხაზი უნდა გაუსვა რომ არ დაიწყებ მაგ პურის ნამცეცების ჭამას. ანუ შინაარსობრივად როდესაც ქალი მიმოწერაში უცებ იწყებს იმის დემონსტრაციას, რომ მას რაღაცები ეჭვება. სინამდვილეში მას უნდა რომ შენ დაიწყო მისთვის საპირისპიროს მტკიცება. ეგ კი იმას ნიშნავს რომ ის არის შემფასებლის პოზიციაზე. შენ კი უნდა დაიმსახურო მისგან კარგი ქულები რომ რამენაირად დაითანხმო ის. უკეთესი ვერსია არის როდესაც მას ეუბნები. სიმართლე გითხრა მე თვითონაც არ ვიცი მინდა თუ არა ახლა ურთიერთობა. თან ჩვენი ტიპაჟებიდან გამომდინარე ვხედავ რომ ჩვენი ურთიერთობა საკმაოდ პრობლემური იქნება. სულ რაღაცაზე ვიჩხუბებთ და საქმეს გავარჩევთ, თუმცა ვანგა მე არ ვარ რომ 100%-იანი დარწმუნებით თქვა ნებისმიერი რამ. მირჩევნია პრაქტიკაში გადავამოწმო, რადგან შეიძლება ვწდებოდე ზუსტად ამ მიზნით გთავაზობ შეხვედრას. ერთი შეხვედრით არაფერი წყდება და მაგ ხელამნიშნულობას მაგიტომ არ ვანიჭებ. რაში მდგომარეობს ამ ტექსტის შინაარსი, რაც მე გავაჟღერე? იმაში რომ ერთის მხრივ შენ ქალისადმი შენს ინტერესს ინარჩუნებ, შეგნებული, ადეკვატური მამაკაცი ხარ და მთლა ფეხებზე მკიდია დამოკიდებულებით არ ხარ. მეორეს მხრივ კი არც არაფერს არ ეხვეწები და არც ვიღაც ბიჭუნა არ ხარ, რომელმაც ვიღაც უცხო ქალის წინაშე რაღაც ქულები უნდა მოიპოვოს.